საღამოშიდობისა. დღეს შევისაუბრეთ თვითმმართველობაზე. რითია ალბათ ჩვენი თვითმმართველობა და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გამოჯანმრთელდეს, ან იქნება საერთოდ არ არის საჭირო ეს თვითმმართველობა და უნდა ვიყოთ ცენტრალიზებული, ქვეყანა უნდა იმართოს ცენტრალიზებულად, ასეც იმართებიან ქვეყნები, თუნდაც იგივე თქვა სინგაპური და ბევრი ესე თქვა კიდევ სხვა, თუმცა ევროპული ტრადიცია მაინც გულისხმობს უფრო ძლიერ თვითმმართველობას. და სწორედ თვითმმართველობაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ ბატონები დავით ზარდიაშვილი და ირაკლი კობახიძე, რომლებიც ქართულ ოცნებაში მუშაობდნენ სწორედ თვითმმართველობის კონცეფციაზე და რატომ არის ეს მაინც და მაინც ეს ბატონები რატომ მოვიწვია უფრო სწორედ ქართული ოცნებიდან ახლა ვთქვათ ცოტა გამხელჯობია თუცა არც დიდათ არ არის დაფარული ხელისუფლებასთვის არ არის მაინც და მაინც ეს ესე ვთქვათ პოპულარული თემა მას აქვს ისეთი მმართველობის სისტემა რაც აქვს ეს არის ცენტრალიზებული შეიძლება მართლაც ის რაღაც ფორმალურად უერთდება რაღაც გარკვეულ ქარტიებს და ხელშეკრულებებს ევროპაში, მაგრამ ჩვენ მაინც ვიცით, რომ ხელისუფლებისთვის მართვის იდეალი სინგაპურიზაცია, რომელიც მკაცრად ცენტრალიზებულ მოდელს გულისხმობს და ახლა მე მგონი ძალიან ახირებული ადამიანის გარდა არავინ არ დაიწყებს ახლა კამაც იმაზე, რომ ჩვენთან მართლაც ცენტრალიზებული მართვაა. თქვენ ბატონო რადგან გამუშაობთ ესე იგი ამ კონცეფციაზე და ვიცი რომ ძალიან აქტიურად გარდა იმისა რომ ოცნება ძალიან აქტიურად საუბრობს რომ თვითმმართველობა არის მისი ესე ვთქვათ ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი და ამაზე აფუძნებს ყველაფერს თქვენ ამ მუშაობთ ამ კონცეფციაზე რადგან ამ კონცეფციაზე მუშაობთ ესე იგი თქვენ არ მოგწოთ არსებული მოდელი და მოდი დღეს მე მაქვს პრეტენზია რომ გქონია ამ მოვლენასთან შეხება და გარკვეულწილად ვიცი შეიძლება ისე ღრმათ არა მაგრამ პრაქტიკაში მინახავს მოდით ესეთი მოდელი წარმართოთ მე დაგისვამთ კითხვებს გარკვეულად მე თვითონ მიქნები თქვენი ოპონენტი და მიუხედავად იმისა რომ მე დიდი გულშემატკივარი გახლავართ თვითმმართველობის იდეისა და ამის დამკვიდრებისა მე მაინც ვეცდები რომ გაგიწევთ ოპონირება და მოხმართ ფაქტს ახლა რომ ჩემ არგუმენტებმა აჯობოს თქვენს არგუმენტებს და ადამიანებმა იფიქრონ რომ თვითმმართველობა მართლაც არ ვარგა მაგრამ მე ეტყვი არ მეპარება თქვენს პროფესიონალიზმს და პირველი დავიწყოთ ესე ბატონ დავით თქვენგან რა არ მოგწონთ დღევანდელ თვითმმართველობაში რა არის ამ თუ არის თვითმმართველობა და რა ხდება საერთოდ ამ არსებულ ვითარებაში და მე გთხოვთ ჩვენ დღეს ვისაუბროთ თქვენ ძალიან კომპეტენტური ადამიანები ხართ უბრალოდ ძალიან გასაგები ენით ადამიანებმა გაიგონ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ამას ვიტყვი მხოლოდ თქვენ სასარგებლოდ დიდი მადლობა მივესალმები მაყურებლებს თქვენ თავიდან ვიბრძანეთ რომ დიდად საკამათო ეს არ არის რომ ქვეყანაში არსებობს ცენტრალიზებული მმართველობა ჩვენ აგერ 20 წელია დამოუკიდებელი სახელმწიფო ვართ მაგრამ ერთ-ერთი მთავარი მიმართულება დემოკრატიის რაც არის სწორედ ადგილობრივი თვითმმართველობა ვერ განვავითარებთ, ხო? და ისევ საბჭოთა ტრადიციით მოვდივართ, ანუ ქვეყანაში პრაქტიკულად ყველაფერი იმართება ცენტრიდან და იმართება დარგების მიხედვით. ესე იგი გვაქვს დარგობრივი ცენტრალიზებული მართვა. ნუ იმართება თქვათ სკოლები, იმართება თქვათ საავადმყოფოები, იმართება თქვათ კულტურა და ასე შემდეგ, ხო? ტერიტორიების მართვა რაც არის შადრევნების ცენტრიდან ხდება. კი ბატონო, შადრევნები, ფასადები. არა, ამას ირონიით არ ვაქვს, შადრევნების თემაც კი ხდება ცენტრიდან. რა თქმა უნდა, ეს ასეა, პრაქტიკულად არის ასე. და ტერიტორიების მართვა, თქვათ, კომპლექსური მართვა, ხო, როგორ უნდა განვითარდეს ესე თუ ეს ტერიტორია, რა არის ამ ტერიტორიის განვითარების მიზანი, რა ამოცანები უნდა გადაწყდეს ამ ტერიტორიაზე და ასე შემდეგ ეს პრაქტიკულად მივიწყებულია და არავის არ აინტერესებს. ბატონ დავით თუ კაცად, აი მაგალითად დღევანდელ თვითმმართველობაში, თვითმმართველობა რამდენად ეხება ძალიან ყოფილი დეტალებს, მაგალითად აი ნუ გადავიდეთ სოფლად. კი ბატონო. მე ქალაქს აზავებ. ტყე, მდინარე, საძოვარი, რამდენად ეხება თვითმმართველობა და რა ეხება თვითმმართველობა? სწორედ მაგაშია საქმე, რომ ერთი არის რომ ესე კი ცენტრალიზებული მართვა ამას გულისხმობს რომ რესურსები, რაც არის საჯარო რესურსები, ასე ვთქვათ, რაც პრივატიზებული არ არის და კერძო საკუთრებაში არ არის გადაცემული, ის ერთი სისტემის ხელშია, ხო, ცენტრალიზებული სისტემის ხელშია და არ მოხდარა ამ რესურსების განაწილება სახელმწიფოსა და ტერიტორიულ ერთეულებს შორის. კი, რა თქმა უნდა, რაც გარკვეული ქონება თვითმმართველ ერთეულებს გადაეცათ, მაგრამ ეს იმდენად უმნიშვნელოა და დამოუკიდებელი პოლიტიკის არმეების არავითარ საშუალებას არ იძლევა, რომ არაფერს არ ცვლის ეს. თქვენ რაც მწანეთ, თქვა ტყეები, საძოვრები, ბუნებრივი რესურსები საერთოდ ზოგადად, ეს არის კაცრად ცენტრალიზებული, საუბრობდით, ანუ გადაცემა დაიწყებოდა, რომ ქვა რო აიღო, თქვათ, სოფელში დაუკითხავთ იმაზე, შეიძლება მოგადგნენ დაგაჯარიმო. აი, ის ქვა რომ ამოიღოს მაგალითად სოფელ ცხოვრება, ვის უნდა სთხოვოს?
ეს ჯერჯერობით არის ასეთნაირად, რომ არსებობს ბუნებრივი რესურსების და გარემოს სამინისტრო და ლიცენზიებს, ასე ვთქვათ, ეს ინერტული მასალების გამოყენებაზე ისიძლევა. მან უნდა იყიდოს ეს ლიცენზია, ფული უნდა გადაუხადოს სახელმწიფოს და არა თავის თვითმმართველობას. და ბუნებრივია, რომ და ერთი ტერიტორიულად უნდა შორს წავიდეს, უნდა ჩავიდეს რაიონულ ცენტრში, მას თავის ტერიტორიული ორგანო აქვს, ან ზოგჯერ თბილისში უნდა ჩამოვიდეს, ესა თქვა მოუხერხებელია. მოქალაქისთვის და რაც თავარია. ისაც ვიდეო კითხოთ, რომ ჩავთოთ საუბარში. კარგი, ეს რა ეკუთვნის, აი თვითმმართველობა, რომელიც ზის მობარის თვითმმართველობა შენობა აქვს და შიგნით ზის, რა ეკუთვნის, აი სათვალთვალება მისი უფლებამოსილება, რომ თქვას, აი ამას მინდა ასე გავაკეთებ, მინდა ისე გავაკეთებ. ანუ რეალურად ცენტრალიზაციის ხარისხი საქართველოში ძალიან მაღალია. შეგვიძლია ჩავშალოთ ეს საკითხი. ერთი კომპეტენციები რო ავიღოთ, კომპეტენციები არის უკიდურესად შეზღუდული. რო ჩახედოთ განოს, ნახავთ, რომ სია ძალიან გრძელია ამ უფლებამოსილების, თუმცა რეალურად იმ კომპეტენციებს, რასაც დასავლეთში ახორციელებენ, დაუშვათ თვითმმართველობები, ჩვენი თვითმმართველობები იმით არ არიან დაკავებული. ერთადერთი დავშავოთ კომუნალური მომსახურებები, ხო? დასავლეთში წყალმომარაგება, ელექტრომომარაგება, ზოგ შემთხვევაში გაზმომარაგება, ეს არის თვითმმართველობის კომპეტენცია და ეს კარგიც არის ასე, იმიტომ რომ ყველაზე ადვილი მოსახლეობისთვის არის თვითმმართველობასთან ურთიერთობა. აი რა შეიცვლებოდა აი პრაქტიკულად როგორ? ანუ ელემენტარულად მოსახლეობას უწევს ადგილობრივ ხელისუფლებასთან ურთიერთობა, მას აღარ უწევს უმარტივესი საკითხების მოსაგვარებლად თბილისში ან სხვა რომელიმე რეგიონულ ცენტრში დაუშვათ სიარული. ანუ ის მომსახურებას იღებს მასთან ყველაზე ახლოს დგომი ხელისუფლებისგან, რომელსაც მიაკითხავს ძალიან. აი უკეთესად არის მაგალითად რომელიმე თქვა ცხეთაში არის თელეფონი გამოყოფილი, მივალ გადავიხდი ფულს და ჩოლებ მომსახურები. რა მნიშვნელობა აქვს ახლა თქვა მოქალაქისთვის ეს თვითმმართველობის არის თუ არ არის თვითმმართველობის? კიდევ ერთი მნიშვნელოვანია საკითხი, რასაც ნაწილობრივ ბატონმა დავითმა უკვე ისაუბრა, მართვა უნდა ხორციელდებოდეს ტერიტორიული ნიშნით. ანუ ტერიტორიები უნდა იმართებოდეს და გარდა ამისა კომპეტენციები რატო ჭირდება თვითმმართველობას? მან საკუთარი განვითარება უნდა დაგეგმოს კომპლექსურად. ჩვენ თუ მას არ მიცეთ, არც კომპეტენციას, არც ფინანსებს, არც ქონებას, ის თავის განვითარებას, ავიღოთ დავუშვათ მაგალითად კასპის მუნიციპალიტეტი, ის თავის განვითარებას ვერ დაგეგმოს. ის ვერ დაგეგმოს იმას, რომ დავუშვათ როგორ უნდა მოხდეს ტერიტორიის გაზიფიკაცია, როგორ უნდა მივიდეს წყალი ყველა სოფლამდე და ამას დაგეგმოს გაზის კანტორა თქვა. კი, ეს დღეს იგეგმება კიდეს, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ფრაგმენტულად ხორციელდება ეს პროცესები, ანუ რეალურად გეგმა არ დევს. რეალურად არის პროცესი ცენტრალიზებულად წარმართული, რაც ძალიან ნეგატიურად აისახება ამ პროცესის ეფექტიანობაზე. ანუ კარგად რომ დავიდახოთ, ეხლა ისე მე მგონი ჩვენ ეხლა ჯერჯერობით ისე მიდის, მეჩემთვის შეიძლება თქვენი არგუმენტები დამაჯერებელია, მაგრამ ადამიანი ხოც როგორ არის, ადამიანის საკუთარი ჩვენება. რატო გახდება დღეს ჩემი მოქალაქის ცხოვრება უკეთესი? თუ ეს თვითმმართველობა კი არ იქნება, რაღაც სხვანაირი იქნება. რა ეს თვითმმართველობა რას ვერ აკეთებს ისეც? ძალიან მარტივი მაგალითი ავიღოთ. შორს ვარ წავიდეთ, ავიღოთ მაგალითად წყალმომარაგება, ხო? აი დღეს საქართველოში მოახერხეს ისე აბსოლუტურად უპრეცედენტო შემთხვევა ევროპის მასშტაბით, როცა წყალმომარაგება ამოიღეს თვითმმართველობის კომპეტენციებიდან და ის პრაქტიკულად დღეს არის ცენტრალური ხელისუფლების საქმე. წარმოიდგინეთ, რომ საქართველოს გეოგრაფია, ხო, ბუნებრივი რესურსების განაწილება, თქვა დასავლეთში, სადაც წყალი უხვად არის, ასე თქვა და წარმოიდგინეთ აღმოსავლეთი გაუდაუბნებული ტერიტორიები, სადაც წყალი არის პრობლემა, ხო? ხო შეუძლებელია, რომ თქვა ერთნაირი პოლიტიკა განახორციელოს წყალმომარაგების, თქვა დასავლეთში და აღმოსავლეთში, არა? და ხო შეუძლებელია, რომ წყალს ერთნაირი ტარიფი ქონდეს იქაც და აქაც, არა? და როდესაც ეს თვითმმართველობა, რომელიც ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხებს აგვარებს და აგვარებს მოსახლეობის ინტერესების შესაბამისად, ამ შესაძლებლობას მოკლებული ამ სერვისის არ ეწევა და ეწევა ვიღაც სხვა, ბუნებრივია მოქალაქეების ინტერესების გათვალისწინება ყველაზე ნაკლებად ხდება, ხო? ზოგ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს რაღაც პოლიტიკური კონიუნქტურით გამოწვეული ინტერესი, ზოგ შემთხვევაში შეიძლება იყოს კომერციული ინტერესი, ზოგ შემთხვევაში შეიძლება იყოს პირდაპირ კორუფციული გარიგება. და პრაქტიკულად ეს წყალმომარაგების სისტემა დღეს საქართველოში არის მიგდებული. ანუ ესენი რას აკეთებენ? აკეთებენ დიდ ქალაქებში, სადაც ეს კარგად ჩანს და სადაც ფული იშოვება სხვათა შორის, ეს არ კეთდება უანგაროდ, მაგრამ აი იმას ვითომ აკეთებენ და სოფლები მაგალითად, სადაც ეს წყალმომარაგების სისტემები იყო ჯერ კიდევ კომუნისტების დროს, აბსოლუტურად ამორტიზებულია ეს და არაფერი არ კეთდება. ანუ ხებძალებთ, რომ ეხლა სოფელში რომ წყალი არ არის, იმიტომ რომ ცენტრალიზებულია და ეს რო იყოს თვითმმართველობა, წყალი იქნებოდა. წყალი იქნებოდა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი მარტო რომ კომპეტენცია ქონდეს. კომპეტენციის შესაბამისი მას რესურსი უნდა ქონდეს. აი ხო ეს მინდოდა მე თქვა, ფული ეს არის. ხო და თავი რა მაინტერესებს, ფული აქვს თვითმმართველობას და ფულს არ თმევს ვინმე
თუ უნდა არც ფული აქვს და არც უფლებამოსილება არ აქვს დღეს ფული სამწუხაროდ არ აქვს. აი წაართვა ვინმეს ფული და ცენტრალურ ბიუჯეტში წაიღო თუ უბრალოდ არ აქვს. აი ესე არის, ფული არ აქვს, იმიტომ რომ შემოსავლები რაც საქართველოში იკრიბება სახელმწიფო გადასახადებიდან ერთადერთი ადგილობრივი გადასახადი არსებობს კანონმდებლობის რკონების გადასახადი, დანარჩენი ყველა გადასახადები ცენტრალური ხელისუფლების გადასახადი. ანუ მოდის ცენტრალურ ბიუჯეტში. რო წარმოვიდგინოთ უხეშად ეს ძალიან თლიანად რაც ქვეყანაში საჯარო ფული იხარჯება, ვთქვათ, ყველა ბიუჯეტი ერთად რასაც ხარჯავს, იმის მე-10-საც არ ხარჯავს თვითმმართველობა. ანუ 10 ჯერ მეც დაახლოებით ხარჯავს სახელმწიფო და იმის მე-10-ს ხარჯავს ცენტრალური ბიუჯეტი. კი, რა თქმა უნდა, იმის მე-10-ს ხარჯავს და თუ თბილის და ბათუმს გამოვაკლებთ ამას, არა, 5%-ამდეა ეს დაახლოებით, ანუ მე-20-ს ხარჯავს. და რა თვითმმართველობის, ესე იგი, ამ დროს მოქალაქე ყოველდღიურ სერვისებს სწორედ თვითმმართველობისგან უნდა იყიდოს. აი, ირაკლი თქვა, ხო? კომუნალური მომსახურება, ხო? სიტყვა საიდან მოდის? კომუნა არის თემი, თვითმმართველი ერთეულია კომუნა და ეს არის მომსახურება, რომელიც თვითმმართველობისთვის არის განკუთვნილი. და განათლება და ჯანდაცვაც ამას განეკუთვნება. არა, განათლება და ჯანდაცვა თქვა სხვადასხვა პრაქტიკაა ევროპაში, ზოგიერთ შემთხვევაში ეს დეცენტრალიზებული, ანუ თვითმმართველობის არის, ზოგიერთ შემთხვევაში სახელმწიფოს კომპეტენცია, ზოგიერთ შემთხვევაში რეგიონალური კომპეტენცია, ანუ რეგიონის არის მეორე დონის უფრო ესე სუბნაციონალური დონის კომპეტენციაა და მაგრამ ისეთი ელემენტარული მომსახურებები ყოველდღიური, აი მოქალაქეს ყოველდღიური შეხება რასთან აქვს, ხო, ეს არის კომუნალური მომსახურება, თქვა, ეს გაზი, წყალი, დენი, ჩვენთან როგორ არის, ხო, ეს წაიღეს ეროვნული მარეგულირებლები არიან, ასე ვთქვა, რომლებიც ვითომ თამაშის წესებს ადგენენ და ბუნებრივია, რომ თამაშის წესები ისეთნაირად არის დადგენილი, რომ მომხმარებლის უფლებები საერთოდ არც გათვალისწინებულიც არ არის, ხო? დიდი ხნის წინათ იყო საუბარი, თუ გახსოვთ, რომ რატომ უნდა ესე იგი უხადო მეთელას ფული, როცა ხელშეკრულება არ მაქვს დადებული, ხო? რა მომსახურებას მაწვდის მე და რაში უხდი ფულს არ ვიცი. და ეს მიფუჩეჩებულია, ხო, ეს საკითხი და არავის აღარ ახსოვს. ამ დროს სინამდვილეში ხო რატო არის ეს ტარიფები, ხო, გარიგება ხო ორმხრივი აქტია, რა, მეც მონაწილეობა რა ამ გარიგებაში. თანაც ისეთნაირად არის, რომ მონოპოლიზებულია ერთი კომპანიის ხელშია და მეიძულებული ვარ დენი რომ მქონდეს თელას უხადო ფული და ძარცვის საფუძველს ქმნის, ხო? თავარი ყოფილა მაინც ერთ-ერთი უთავრესი და ბუნებრივია ესე იქნებოდა ფული. ახლა თანათან გადავიდეთ ამ ფულზე. ხა თუ ფული არ აქვს, თქვენ მძანეთ იქა, თუ ფულს არ მივცემთ, რა კომპეტენციაც გინდა ჩაუწერე არ? კარგი, ხო ვილაპარაკოთ, ესე იგი ფულის ერთ-ერთი დღევანდელი პრობლემა, რაც თქვენ ესე გაგოყოლებთ, არის ფულის განაწილების სისტემა. ეხლა, ნუ ორი სიტყვით თქვა, როგორ გესახება თქვენ, როგორ იქნებოდა კარგი ამ ფულის განაწილება? ჩვენ პროცენტებზე შეგვიძლია ვისაუბროთ, ბატონმა დავითმა აღნიშნა, ჩვენ რო დავაჯამოთ მუნიციპალიტეტების შემოსავლები, ჯამში შეადგენს დაახლოებით 5%-ს ნაერთი ბიუჯეტის საერთო შემოსავლებში, რაც ევროპულ სტანდარტებს რამდენჯერმე ჩამოვარდება. ანუ ჩვენ თუ სწორ პოლიტიკას განვახორციელებთ, მუნიციპალიტეტების ბიუჯეტები რამდენჯერმე გაიზრდება. ანუ რამდენჯერმე გაზრდა ნიშნავს იმას, რომ ბუნებრივიაში ცენტრალური შეცვლილება. ცხადია. ცენტრალური შემცირდება, აქ ორი პრობლემაა. რამდენჯერმე არ შემცირდება. არის ცენტრალური ბიუჯეტი, არის მუნიციპალური ბიუჯეტი, ხო სწორია? ეხლა თქვენ ეს უნდა ამის უპირატესობა უნდა თქვათ, დღეს თქვენ ამბობთ, რომ ყველაფერი იხარჯება ცენტრალური ბიუჯეტიდან. ეხლა რა იქნება კარგი, რა დაიხარჯოს ცენტრალური ბიუჯეტი და თქვენი კონცეფციის მიხედვით და რა დაიხარჯოს მუნიციპალური ბიუჯეტი. მე გეტყვით როგორი სიტუაცია ჯამში თვითმმართველობებს გადაეცემა, ანუ თვითმმართველობების ბიუჯეტი რო დავაჯამოთ, შეადგენს 1.200.000 ლარს. აქ მეორე პრობლემაც არის, რომ სამართლიანად არ არის გადანაწილებული ეს რესურსები თვითონ თვითმმართველობებს შორის. კი არსებობს რაღაც გათანაბრებითი ტრანსფერის ფორმულა, ანუ თვითონ რაღაც ობიექტური კრიტერიუმების მიხედვით ხდება თანხის გადანაწილება, თუმცა ჩვენ თუ პრაქტიკას გავესწრებით, ვნახავთ, რომ აშკარად უსამართლოდ, ანუ ფორმულა რეალურად არ მუშაობს და სამართლიანობის პრინციპი არ არის დაცული. ანუ ერთ თვითმმართველობას აქვს პროპორციულად იმაზე მეტი თანხა, ვიდრე უნდა კონდეს და მეორე იჩაგრება ამ დროს. ანუ ეს 1.200.000.000-ია, ამას დავუმატოთ ჩვენ 333 მილიონი, რომელიც რეგიონული განვითარების პროგრამებს ხმარდება. ეს არის ცენტრალური ბიუჯეტიდან წასული თანხა, რომელიც შეიძლება მიემართოს თვითმმართველობაში და ამ შემთხვევაში ამ ფულის ხარჯვა ბევრად უკეთესად და ეფექტურად მოხდება. გარდა ამის ამას დავუმატოთ სოფლის დახმარების პროგრამა. ანუ რეალურად ჯამში საკმაოდ დიდი თანხები ისედაც
ნაწილდება პროვინციებზე, აქ პრობლემა იმაშიც მდგომარეობს, რომ ეს თანხები არასწორად ნაწილდება. ამას ჩვენი აზრით ჯობია ის, რომ ეს თანხები პირდაპირ სამართლიანად გადანაწილდეს თვითმმართველობებზე, რაც გამოიწვევს მუნიციპალიტეტების ბიუჯეტების რამდენჯერმე ზრდას. პირობითად ყიბულის ბიუჯეტი თუ არის 3 მილიონი. რეკლამაზე გავდივართ ახლა და ჩვენ რეკლამაზე თან ესეც მოვიფიქროთ, რეკლამის შემდეგ ჩვენ ამაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ერთ საკითხზე და მე გთხოვთ ესე იგი დავფიქრდეთ. როგორ გადანაწილდება და რამდენი წავა თანხა ეს არის ერთი საკითხი. რა საკითხები უნდა იყოს, რომელსაც უკეთესად მოაგვარებს, ძალიან კონკრეტულად რომ ჩავამითვალოთ ადგილობრივი ბიუჯეტი და რა უნდა დარჩეს ცენტრალური ბიუჯეტი. ახლა რეკლამა. გრძელდება კონსილიუმი, ჩვენი სტუმრები არიან დავით ზარდიაშვილი და ირაკლი კობახიძე, ამ ბატონები მუშაობენ სწორედ თვითმმართველობის კონცეფციაზე. და ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ რეკლამაში ჩვენ ესე ვთქვათ გავედით იმ კითხვით და ის კითხვა დავსვით ბოლოს რა უნდა იყოს მარტივად პატრონავი ცენტრალური ბიუჯეტმა რა საკითხები უნდა გადაჭრას და მუნიციპალურ ბიუჯეტმა რა საკითხები უნდა გადაჭრას შემდეგ ესე ვთქვათ კომპეტენცია რა და როგორ ესე ვთქვათ ეს შეიძლება შემდეგ დარეგულდეს ახლა ძალიან აი უბრალოდ დიახ ესე კი ორი პრობლემაა ხო გადასაწყვეტეს კი უფლებამოსილებები უნდა გაიმიჯნოს ცენტრალურ და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის და შესაბამისად უნდა მოხდეს რესურსების გამიჯვნა ანუ ყოველად შეუძლებელია რომ რომელიმე ხელისუფლებას კონდეს უფლება და არ კონდეს ამ უფლების განხორციელების საშუალება ხო მაშინ ეს ხარშია და ელემენტარულად ეს ტყვილი იქნება და არ განხორციელდება ეხლა უფლებამოსილების გამიჯვნის მთავარი საფუძველი არის ეგრეთ წოდებული სუბსიდიარობის პრინციპი და მთელი ევროპული პრაქტიკა ამაზე დგას. აი როგორ ყოფენ უფლებამოსილებს ევროპაში, ხო? მიიჩნევა რომ მომსახურება რაც საჯარო ხელისუფლებამ და მოსახლეობას გაუწიოს ეფექტურია უფრო და უფრო დემოკრატიულია თუ მას ახორციელებს მოსახლეობასთან ყველაზე ახლოს მდგომი ხელისუფლება. ცხადია იმის გათვალისწინებით რომ ეს ეკონომიური იქნება, ასე ვთქვათ და მას ექნება რესურსი ამ უფლებამოსილების განსახორციელებლად. აი ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრინციპი. თავარია, მაგრამ აი ბატონო დაირე მეგონა ცხოვრობ გალას. რასეუნებით თქვენ აი ხა დღეს არსებობს და თქვენ რასეუნებით რომელ საკითხები უნდა მოაგვაროს აი მაგალითად უხეშად ვთქვათ ეძახიან აი რაიონში ცხოვრობს ადამიანი ეძახის გამგეობას ეძახის ამას იმ შენობას ეს არის მისთვის და იქ საკრებულო სიკრეობა როგორც წესი ხვიცი ახლა ეს არის მისთვის ეს თვითმმართველობა დაუძახე მართლობა დაუძახე ის დაუძახე რა უნდა ეწეროს რომ აი ამას გადამიჭრის და რაზე არ მეტყვიან რომ ეს ჩემი საქმე არ არის რა გინდა აი თქვენ მოხვალთ გაგიმარჯვოთ თქვენ ხელისუფლებაში რა ეწერება რომ ეს არის ჩვენი საქმე ეს არ არის ჩვენი საქმე ეხლა სუბსიდირება და ეს სიტყვები სუბსიდიარობა კი ბატონო ეს აქაც ბევრი ესმის ადამიანებს და ეს არ უნდა ეს ლაპარაკი რომ მაშინ ესეთნაირად დავხსნა რაც კი შესაძლებელია რომ ადგილობრივ ხელისუფლებამ გააკეთოს ეს მაქსიმალურად უნდა გადაეცეს ადგილობრივ ხელისუფლებას ვერ გადაეცემა ბუნებრივია მაგალითად თავდაცვისფერო ხო ბუნებრივია იმიტომ ეს არის საერთო ეროვნული ინტერესი და ვერც მოუვლის და ვერც მიხედავს და შეუძლებელია რომ ახლა ყველა მუნიციპალიტეტს თავზე არ მიაყავდეს ეს არ გვინდა ხო ვერ გადაეცემა მაგალითად ფულის ბეჭდა ვთქვათ არა ესე კი რაც ეროვნული ბანკის კომპეტენცია აი მაგალითად ნაპირის სამაგრების სიტუაცია კი ბატონო შეიძლება რომ გადაეცეს ახლა ესე კი საჯარო სფეროში არის უამრავი საკითხი რა თქმა უნდა ეს ყველა კომუნალური მომსახურება პირველ რიგში წყალმომარაგება ცოტა გართულდება გაზიფიკაცია იმიტომ რომ ჩვენთან რა მოხდა ხო მოხდა ის რომ ეს სფერო თავიდანვე კერძო კომპანიების ხელშია და რეგულაციები კი ამ სემეკის ხო მარეგულირებელი კომისიის. აქ ცოტა მომზადება დაჭირდება მას, მაგრამ იდეა ეგ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ადგილობრივი ხელისუფლების უნდა იყოს ეს, ელექტრომომარაგებაც, გაზმომარაგებაც და ელემენტარულად ის იქნება დაინტერესებული, რომ მომხმარებლის უფლება დაიცვას, ხო? ეს იქნება მთავარი დამკვეთი, ვთქვათ თელასი რო არ ვიყოთ, არა, მაგალითად აი სოფლის გზები მაგალითად. სოფლის გზები ისედაც არის, დღესაც არის თვითმმართველობის კომპეტენციაში, მაგრამ არ კეთდება ეს, რატო არ კეთდება ეს, სწორედ ირაკლი თქვა ამის შესახებ ის რა უბრალოდ არ ხდება მუნიციპალიტეტის დონეზე არანაირი დაგეგმვა, თქვა. ტერიტორიის მართვა არ ხდება. აი როგორ არის, ხო? ფული თუ არ არის, ცხადია დაგეგმვა. ფული არის, ხო, თქვა, ზოგ შემთხვევაში ფული არის, მაგრამ დაგეგმვის არარსებობის გამო ეს ფული არაეფექტიანად იხარჯება. აი ფული ცოტაა, ხო? ყველგან ცოტაა ფული, მაგრამ საქართველოში კი არა, ისეთ დიდარ ქვეყნებშიც კი, დასავლეთ ევროპაშიც ფული ყოველთვის საკმაოდ არასდროს არ არის, ხო? მაგრამ იქ არის ჩვენგან განსხვავებით ეფექტიანი დაგეგმვა, ხო? ტერიტორიის დაგეგმვა ხდება ეს, ანუ მისი განვითარების, სოციალ-ეკონომიკური განვითარების პრიორიტეტების განსაზღვრა ხდება, პროგრამები დგება და
ასეთნაირად ხდება მართლა. დაგეგმა არის თქვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. და ეს თვითმართველობას კარგი, აბა ვინ უნდა დაგეგმოს ახლა ეს ვთქვით კონკრეტულად. კონკრეტულად ეს უნდა დაგეგმოს მუნიციპალურმა ორგანომ, საგრებულო არის წარმომადგენლობითი ორგანო, აღმასრულებელ ორგანოსთან ერთად განახორციელებს ამას. და თქვენ მიგაშთიათ რომ საგრებულო არის იმ კომპეტენციის რომ აი ეს არის სწორედ პრობლემა რომ ცენტრში სადაც სამინისტროში გეგმავენ ცუდა და სამინისტრო რომ დაგეგმავს ესა საგრებულო დაგეგმავს ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ანუ აქ მარტო იმაზე არა საუბარი რომ ცენტრი ცუდად გეგმავს და ადგილზე უკეთესად დაიგეგმება. ცენტრიდან დანახული ადგილობრივი განვითარება გაცილებით ცუდად დანახული განვითარება ვიდრე ადგილიდან დანახული. ხო სოფლის დონეზე მოსახლეობამ და მუნიციპალიტეტის დონეზე მოსახლეობამ გაცილებით უკეთესად იცით მას რა ჭირდება. ანუ ჩვენ იმაზე გავსაუბრობთ რომ ცენტრში ნაკლებად კვალიფიციური ადამიანები ისხდებიან ვიდრე ადგილებში. ანუ საუბარია იმაზე რომ რაც უფრო ქვევიდან უყურებ შენ ინტერესს მით უფრო კარგად ხედავ მას და აღიქვა მას. ეს ერთი საკითხი. თუმცა კვალიფიკაციას რაც შეეხება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა. ეხლა შეიძლება ბოლომდე ვერ გავიდი, მაგრამ ეხლა ამან ყოფი რო არის, მან არის ეს არ ნიშნავს რომ მან უკეთესად იცით საკუთარი ამბავი, ექიმმა უკეთესად იცით რომ აი ამ პრობლემასაც უნდა ვისაუბროთ. ნუ ჩვენ ვიცით რომ ვიღაცა 25 ადამიანი რომელიც არის საკრებულოში ის უკეთესად დაგეგმავს. არა, ის არ დაგეგმავს. კვალიფიკაციის პრობლემა არის ამ საკითხსაც უნდა შევეხოთ. კვალიფიკაციის პრობლემაც არის. მე იმ წარმოდგენის არა ვარ ადგილობრივ მოხელეებს რომ მათ არც გაკეთება არ შეუძლია როგორც ამას ხშირად ამბობენ ხოლმე, თუმცა კვალიფიკაციის პრობლემა ბუნებრივი არსებობს განსაკუთრებით დაგეგმვის კუთხით. თუმცა თავარი რა არის რომ რეფორმა როცა განხორციელდება ის უნდა განხორციელდეს კომპლექსურად. აქ რას გულისხმობ ჩვენ რომ არ შეიძლება მხოლოდ ფინანსები გადავცეთ დავუშვათ თვითმმართველობას და არ გადავცეთ კომპეტენცია. არ შეიძლება მხოლოდ ფინანსები გადავცეთ და კომპეტენცია და არ გადავცეთ შესაბამისი ცოდნა და უნარები. ანუ თავარი რა არის რომ კომპლექსურად უნდა გადაეცეს ყველაფერი თვითმმართველობას. 4 რამე ეს არის კომპეტენციები, ეს არის ფინანსები, ეს არის ქონება და შესაბამისი ცოდნა და უნარები. აი ეს ბოლა უკაცრავად მაგავთ ბალო და სამს გადასცემთ, მაგრამ ის მეოთხე არა, ეს ამ მეოთხის გადაცემა რთულია, თუმცა შესაძლებელია ეს პროცესი განხორციელდეს და დასრულდეს, უბრალოდ განხორციელდეს რაღაც დონემდე ძალიან მოკლე პერიოდში. თავარია რა, რომ პრაქტიკაში ისწავლონ თვითმმართველობა. დიახ. არა, თქვენ რაღაცას თქვენ აი ამდენი უყურებ, ამჯერად არაკრიტიკისთვის პარლამენტის კომპეტენცია გაყვავილეთ, პარლამენტარის ესე იგი პროფესიული კომპეტენცია არც მოეთხოვება, ხო? წარმომადგენლობითი, არც საკრებულოს, ესე იგი როგორ არის ადგილობრივი ხელისუფლება, როგორ არის მოწყობილი? ჩვენთანაც ასეა, ჩვენ კანონმდებლობთ, თუ არსებობს წარმომადგენლობითი ორგანო, რომელიც ხალხის ინტერესს გამოხატავს, ასე ვთქვათ, რეპრეზენტაციულ ფუნქციას ასრულებს და არსებობს გამგეობა, რომელიც კომპეტენტობის ფუნქციას გამოხატავს. ანუ აი დაგეგმა პროფესიონალები მუშაობენ, ხო? ეგ ეკონომისტები, იურისტები და ასე შემდეგ. და ის რომ გამგებელის მენეჯერია. კი, რა თქმა უნდა, და ესე იგი საკრებულო რა არის? საკრებულო არის ხალხის, ასე ვთქვათ, თვალი და რომელიც ამტკიცებს კი, რა თქმა უნდა. ის ამტკიცებს ისე კი არა, ესე იგი რომ მოეწონება ან ის ხალხის ინტერესებს გამოხატავს, ხო? საზოგადოება სხვადასხვა გვარია, ხო? და საკრებულოში არჩევა ხდება, ესე იგი ხდება წარმომადგენლობა, იკრიბება ხალხის, რომელსაც სხვადასხვა გვარი ინტერესები აქვს. და ეს საკრებულო ამ ინტერესთა ბალანსის შესაბამისად ვის რა უნდა თქვა, ამის მიხედვით გამონახავს რაღაც კონსენსუსს და პროფესიულად მომზადებულ გეგმას დაამტკიცებს. ნუ ეტყვის რომ თქვა ჩემი ინტერესია მაგალითად რომ ტარიფები იყოს დაბალი თქვა. ამ დროს გამგეობა ეტყვის რომ ტარიფები რო იყოს დაბალი, ჩვენ ასე ვთქვათ ამისი შესაძლებლობა ფინანსები არა გვაქვს და მაშინ უნდა მოვნახოთ შემოსავლის რაღაც სხვა გზები და ასე შემდეგ და ამ დიალოგში ასე ვთქვათ წარმომადგენლობით და პროფესიულ ორგანოს შორის ან კომპეტენტურ ორგანოს შორის რაღაც გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ასეთნაირად უნდა იყოს ეს პროცესი, მაგრამ საერთოდ არ არის ეს პროცესი, ირაკლი მაგ სწორედ თქვა, რა თქმა უნდა არსებობს კვალიფიკაციის პრობლემა, კვალიფიკაციის პრობლემა არსებობს მთლიანად საჯარო სამსახურში, არა მარტო მუნიციპალურ ადგილობრივ სამსახურებში, არამედ ცენტრალურ დონეზეც არის. და ეს რა თქმა უნდა სწორედ თქვა ირაკლიმ, რომ ცოდნის გადაცემა, უნარების გადაცემა, რომ ეს პროფესიული გახდეს ეს მოხელეთა კორპუსი ადგილობრივი აუცილებელია და ეს რეფორმის ერთ-ერთი თქვენ ძალიან დიდ რეფორმაზე საუბრობთ. რა თქმა უნდა ეს იქნება ქვეყნის მოწყობის ძირფესვიან შეცვლაზე საუბრობთ. ეს არის მართვის სისტემის, ესე იგი ჩვენ ქვეყანას ესე იგი ყველაფერი ღმერთმა მისცა, ხო?
ბუნებრივი რესურსები იმდენი არ არის, რა თქმა უნდა, ნავთობი და ისე არა გვაქვს, მაგრამ ყველაფერი ცოტა საკმარისი გვაქვს რა. ერთადერთი რაც არ გვივარგა არის ის, რომ არ გვივარგა მარტო მენეჯმენტი ეს. გვაქვს ძალიან ცუდი და რატო გვაქვს ცუდი? იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველაფერი ერთი პარტიის აღარ ვიტყვი, რა ვიცი, ერთი ჯგუფის ხელშია, მთლიანად რესურსების და მთლიანად გადაწყვეტილების მიღების უფლება მოსალოდნელია. ამაზე რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი და ჩვენ ვისაუბროთ ამავე დროს რეკლამის შემდეგ როგორ უნდა გაკონტროლდეს ის თანხები, რომელსაც თქვენ უპირდებთ რომ გადაეცემა ადგილზე ადამიანებს, რომელთაც ჯერ კვალიფიკაცია შეიძლება არ ქონდეთ იმ დონის. გრძელდება კონსილიუმი, ჩვენ საუბრობთ თვითმმართველობაზე, ჩვენ სტუმრები არიან დავით ზარდიაშვილი და ირაკლი ყობახიძე. ირაკლი, ჩვენ საუბრობთ კონტროლზე, კითხეთ მე, მაგრამ ერთი წუთი ეს კითხვა ცოტათი გადავდოთ. რა პრინციპით უნდა მიეცეს თვითმმართველობას ფული ცენტრალური ბიუჯეტიდან? თქვათ, მისი შედატანების პროპორციულად, რაც ამ რეგიონმა თქვათ გამოიმუშავა, მოსახლეობის მიხედვით, ტერიტორიის მიხედვით, თუ რა პრინციპით უნდა იყოს ეს? გათანაბრებით პრინციპით საქართველოში თუ როგორ? როგორ ხედავთ? თანხების სხვადასხვა პრინციპით უნდა გადაანაწილდეს, საბოლოო მოდელი უნდა ჩამოყალიბდეს შემდგომ, როდესაც ამას არ ყოფნის მარტო 5 კაცის დავუშვათ ერთად დასხდომა და საბოლოო პოზიციის შეჯერება. ხო, ეს ფართო კონსენსუსის საფუძველზე უნდა ჩამოყალიბდეს საბოლოო მოდელი. თუმცა პრინციპად რა უნდა ავიღოთ, რომ საგადასახადო ბაზა უნდა გაიზარდოს თვითმმართველობების, ყველაზე ალბათ ეფექტიანი იქნება საშემოსავლო გადასახადის გადაცემა თვითმმართველობებისთვის, რაც ერთი გაზრდის. თვითმმართველობის ბიუჯეტი იქ უნდა დარჩეს და გარდა ამისა თვითონ მოტივაცია გაიზრდება თვითმმართველობის, რომ დავუშვათ დასაქმება შეუწყოს ხელი, ბიზნესის განვითარება შეუწყოს ხელი და ასე შემდეგ. ეს მოტივაცია დღეს თვითმმართველობას მუშაობს ის იმ რაიონში ბევრი შემოსავალი. თუმცა აქ ისიც არის გასათვალისწინებელი, რომ ბევრი მუნიციპალიტეტი, მაგალითად მაღალმთიანი მუნიციპალიტეტები ვერ შეძლებენ სათანადო სახსრების მობილიზებას საშემოსავლო ქონების და თუნდაც სხვა გადასახადების დამატებით საფუძველზე. ხო, ამისათვის საჭირო იქნება გათანაბრების სისტემის შემოღება, ოღონდ ეს სისტემა დღეს რაც გვაქვს აუცილებლად უნდა გადაისინჯოს და როგორც უკვე თქვით, რაღაც სამართლიან ჩარჩოებში უნდა მოექცეს. კრიტერიუმების ჩამოყალიბება შეიძლება ფორმულაზე რო ვისაუბროთ, კრიტერიუმი შეიძლება იყოს მოსახლეობის რაოდენობა, სიმჭიდროვე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თავარია რომ შეჯერდეს ამაზე პოზიცია და ჩამოყალიბდეს სამართლიანი ფორმულა, რომელიც ზუსტად დაინახავს იმ საჭიროებებს, რომელიც თითოეულ თვითმმართველობას აქვს და ამის შესაბამისად გადაანაწილებს რესურსებს. ანუ გადასახადები პლუს გათანაბრება. სამართლიანი ფორმულა ყოველთვის კარგია, ყველაფერში გაჩნდა სამართლიანობა, ვინ როგორ უდგებოდა. რამინდა გითხრათ, სამართლიანი უნდა იყოს, მაგრამ πρέπει რა ვიკითხე, თქვათ ერთი რაიონია საშემოსავლო დარჩა და ერთ რაიონი კარგათაც მუშაობს, პირობების ხელს უწყობს, ეს მენეჯმენტიც კარგად ააწყვეს და საწარმოების იხსნება და ფულიც ბევრი რჩებათ. მეორე რაიონში თქვათ ასევე ობიექტური ბიზნესები დაკლებით რჩება. თუ ეს გათანაბრდება, მაინც ყველაფერი ცენტრალური ბიუჯეტიდან, ცხადია ინტერესი იკლებას ახლა თუ მაინც ყველა ვარიანტი შეგივსებენ. ანუ მეორეს ქვი რას გავიგებთ სამართლიანად ადამიანს რო თანაბრად უნდა ესე უნდა ხომ სოციას ის რა იყო იმას ხო ეს კი აი როგორ ქვეყანაში ესე კი თანასწორობის პრინციპი ანუ თქვენ უშუალოდ სხვადასხვა ფინანსური ზონის მუნიციპალიტეტები გვეყოლებათ თუ კიანათან ეს აქ არის ლაპარაკი რაზე რომ ესე კი იქნება მინიმალური სტანდარტი თანასწორობის პრინციპია ხო ქვეყანაში არ შეიძლება რომ თქვა ამ მინიმალურ სტანდარტზე დაბალი დონის მომსახურება მიიღოს ვინმე თქვა სიტყვაზე არ შეიძლება რომ გზა ადგილობრივი მნიშვნელობის გზა რაღაც მინიმალურ სტანდარტზე უფრო დაბალი ხარისხის იყოს ხო ეს უნდა იყოს უზრუნველყოფილი ყველგან იმის ზემოთ თქვა და ამას სახელმწიფო უზრუნველყოფს გამოთანაბრების პოლიტიკით, ანუ გამოათანაბრებს თვითმმართველი ერთეულების ხარჯებს და მიაღწევს იმას, რომ უფლებამოსილების შესაბამისი იყოს რესურსი. ეს სახელმწიფოს მოვალეობა, მაგრამ იმის ზემოთ თქვა, ზოგიერთი მუნიციპალიტეტი რა თქმა უნდა იცხოვრებს უკეთესად, ანუ მოქალაქეებს, რა თქმა უნდა ეს არის მუნიციპალიტეტის შესაძლებლობებზეა. კონკურენტული გარემო შეიქმნება აქ თავისთავად, იმიტომ რომ სადაც ესე იქნება თქვა ეფექტიანი მუნიციპალური პოლიტიკა, იქ უფრო განვითარდება თქვა ბიზნესი, მეწარმეობა და ასე ვთქვათ ეს მეტადგილს დაიკავებს ქვეყნის სისტემაში, ხო? და მათ მიეცემათ საშუალება რომ თქვენ შეეჯიბრონ, ну შეეჯიბრონ ეს არც სოციალისტური გაგებით და კარგი გაგებით. კონკურენცია იქნება, ხო? და ბუნებრივია რომ ესე ყველა თავის კონკურენტულ უპირატესობებს გამოიყენებს ასეთ შემთხვევაში და ამის თავისუფლება უნდა მისცეთ.
მუნიციპალიტეტებს. დღეს ესე იგი ჩვენ არა გვაქვს ხო ადგილობრივი პოლიტიკა, მუნიციპალური პოლიტიკა, ამაზე საუბარი ზედმეტია. არსებობს ერთი პოლიტიკა, ხო, ცენტრალური პოლიტიკა და ცენტრალურიც არა, ერთი კაცის პოლიტიკა არსებობს საბოლოო ჯამში. ესეც არის, ეს არის თავარი შემაფერხებელი გარემოება, რაც ქვეყნის წინსვლას უშლის ხელს, სწორედ ეს არის. რომ მუნიციპალიტეტს არ აქვს შესაძლებლობა, რომ თავს საკუთარი განვითარება დაგეგმოს და ამაზე იზრუნოს. და ამით ბატონ დავით, ეს არის პრობლემა. ეს კარგი თემა და ესე იგი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რაც მე გავიგე, რომ თუ უხეშად ვთქვათ, მე რომ მოქალაქე ვარ, უკვე ძალიან კონკრეტულად მაინტერესებს, ვის ავირჩევ საკრებულოში და აქედან გავდივარ საკრებულო როგორ მენეჯმენტს, ესე ვთქვათ, დაიქირავებს, ანუ პროფესიონალებს, ანუ თუ ეს კარგი დაიქირავა, ეს ნიშნავს, რომ მე ძალიან უკეთესად დავიდახავ, ესე ვთქვათ, აისახება ჩემს ცხოვრებაზე. თუ ბედოულად სავირჩევ, ესეც ხდება, არ დავიღუპები, მაგრამ იქნება მინიმალურ დონეზე. ეს პრინციპი ძალიან ესე ვთქვათ, გასაგებია და ცხადია ინტერესს ზრდის და ეს უფრო მეტად გაიგებს, მაგრამ არის აქ-ერთი ესეთი საკითხიც დგება, რომ ჯერთი ადამიანები მოისურვებენ, მოქალაქეები თავისუფლად მოისურვებენ უფრო ეს ხარ გამოიწვევს, ესე ვთქვათ, შიდა მიგრაციას თუ შიდა მიგრაციის არა, ცხადია, ეხლა სახელმწიფოს ბერკეტები რჩება, ხო, თქვათ, მაკრო დონეზე, თქვათ, ეკონომიკური პოლიტიკა სახელმწიფოს ხელშია და მას ასე თქვათ, რეგიონული პოლიტიკის ბერკეტები რჩება. ამ თემას ჩვენ არ შევხებივართ ეხლა, მაგრამ ესე იგი არსებობს ადგილობრივი პოლიტიკა და არსებობს რეგიონული პოლიტიკაც, ხო? ტერიტორია როგორც რეგიონი, ასე ვთქვათ. ის ჯერჯერობით ჩვენ კონცეფცია ამის დეცენტრალიზაციას არ ითვალისწინებს, ითვალისწინებს ეგრეთ წოდებულ დეკონცენტრაციას. და უკაცრავად არის კიდევ მაშინ ეს უკაცრავად გაწყვეტილებით, მაგრამ არის რეგიონები, რომელიც იმთავითვე ჩვენ ერთიანი ქვეყანა ვართ, აქვთ იმთავითვე შესაწყობი, სასტარტო პირობები აქვს ძალიან დიდი ასაკურორტო თვალსაზრისით, ან წიაღისეულის თვალსაზრისით და პლუს იმ თვალსაზრისით, რომ სახელმწიფო განსაკუთრებით შეიძლება დიდი ინვესტიციები ჩადოს განსავითარებლად და გამოარო ერთის მხრივ ერთ რეგიონს სახელმწიფომ ესე ვთქვათ მიაყარა ქვეყანაში რესურსის გაზრდის საშუალებით და მეორე რეგიონი დაიჩაგრა, იწყում ყველას ფული რაც იქ ჩაიდო. ეს როგორ ხედავთ ამ პრობლემას? ხო, ეს საკმაოდ რთული პრობლემაა და სახელმწიფოს ხელში უნდა იყოს ჯერჯერობით ჩვენ ვთქვათ რეგიონის დონეზე დეცენტრალიზაციის შესაძლებლობას ვერ განვიხილავთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოსამზადებელი სამუშაო იქნება აქ ჩასატარებული, რატომ? იმიტომ არა გვაქვს არც რეგიონული ინფრასტრუქტურა, არა გვაქვს თქვათ რეგიონული ინსტიტუციები და თქვათ ისევე როგორც მუნიციპალიტეტების დონეზე ვთქვათ უფლებამოსილებლები გადაგვეცა მასთვის და რესურსები მიგვეყოლებინა, ამას რეგიონის დონეზე ვერ გავაკეთებთ. პირველ რიგში უნდა მოხდეს რა? რეგიონული პოლიტიკის ეგრეთ წოდებული ინსტიტუციონალიზაცია. ანუ სახელმწიფო უნდა დაიწყოს რეგიონების დონეზე განვითარების დაგეგმვა, რაც არ ხდება. ეს სწორედ იმას ვამბობთ, რომ ტერიტორიებს კი არ მართავს ჩვენი სახელმწიფო, მართავს გარკვეულ დარგებს. და თან ესე იგი იყოს სრულად ვოლუნტარისტულ გადაწყვეტილებებს, რომელიც არანაირ რაციონალურ თქო მიდგომებზე ეს არ არის დამყარებული. არის რაღაც პოლიტიკურ კონიუნქტურაზე ზოგიერთ შემთხვევაში სრულად მოტივებიც ირაციონალურია ამის თქმა მინდა. და ეს ესე იგი ინსტიტუციონალიზაცია რო მოხდება თქო რეგიონის დონეზე, თქო გაითვლება, მაგრამ კახეთი ავიღოთ ხო სიტუაციას. კახეთს რა კონკურენტული უპირატესობები უნდა გქონდეს. ანუ თქო რაზე შეიძლება აშენდეს კახეთის განვითარება, ხო? თქო არის კლასტერული მოდელები, თქო და ვინის მრეწველობა, რომელსაც მიებმება მე სხვა მონეტისავე დარგები და ერთიანი სისტემა შეიქმნება. თუმცა კახეთისთვისაც შეიძლება ერთი მოდელი არ შეიძლება, რა თქმა უნდა, ამას ესე იგი ამას უნდა პროფესიულ დონეზე დაგეგმვა და ამას უნდა მუშაობა, ხო? ესე იგი ამას უნდა ჯერ კონცეპტუალური უზრუნველყოფა, მერე პროგრამული უზრუნველყოფა, მერე შეთანხმება, კონსენსუსი სხვადასხვა მოთამაშეებს შორის, მათ შორის თვითმმართველობაც მიიღებს ხარდი აქ მონაწილეობას და ეს რა მოხდება, რეგიონულ პოლიტიკაში შეიქმნება საფუძვლები. დღეს არ არსებობს საფუძვლები. დღეს აი მაგალითად ერთ კაცს მოვა თავში ლაზიკის აშენება, სადღაც აი ესეთ დონეზეა ჩვენი რეგიონული პოლიტიკა და ნუ ესეთ გადაწყვეტილება მიიღება, რომელიც სრულად ხო არაფერს არ ეყარება. აი ხა მოდი აბაზე ჩვენ გავაცხადოთ. მე მინდა რომ აი ჩვენ რეკლამის შემდეგ დავიწყოთ საუბარი კონკრეტულად თქვა ლაზიკის აშენება ხა ქალაქი ნორმალურ ქვეყანაში ძალიან შენდება, ან არ შენდება, რაღაცა შენდება. აი როგორ იქნებოდა თქვენთვის იდეალურად მოწყობილი თვითმმართველობით სისტემაში და მმართველობით სისტემაში უფრო სწორი იქნება, როგორ მოხდებოდა ლაზიკის აშენება, აი ამ მოდელზე რო ავიხსნათ უფრო პრაქტიკულად. რეკლამა. გრძელდება კონსილიუმი და ჩვენ ვსაუბრობთ თვითმმართველობაზე, ჩვენ რეკლამის სიმართლეა დავსვი შეკითხვა, რომ თქვათ იგივე ლაზიკას აშენება როგორ იქნება, მაგრამ მაინც ესე ვთქვათ ეს ჯერჯერობით ასე ვთქვათ ძალიან
თქვათ ესე ბუნდოვანი პროექტია ხა ჩვენ ლაზიკაზე ძალიან გავძილდებით ნუ ბატონო ძალიან რომ როცა აშენდება ლაზიკა მით უმეტეს იქ რაღაც კანონმდებლობა თუ შიდა მოწყობის ნუ ამ თვითმმართველობა ამიტომ ჩამოვიდეთ ისევ ესე ვთქვათ ჩვეულებიცაზე და ესეთი რამე მინდა კითხოთ ამის რაც რაღაც გავსი შეკითხვა დაგიშვით ბატონო დავითო ხშირად მოსახლეობა პირველ რიგში ჩივის რომ რო აირჩევს პარლამენტს შემდეგ რაღაცაერთ გარკვეულად უკმაყოფილოა ამ პარლამენტარებით ყველგან არიან უკმაყოფილოები და გადაირჩევენ და ახლა არ ვსაუბრობთ არც იმ მრავალპარტიულობაზე სხვა რამაზე ვსაუბრობ რამდენად არის დღე ამას კითხვიან ყოველთვის მე მხოლოდ ჩემი აზრს ავსვამ ახლა ამ შემთხვევაში და მე რას ვფიქრობ მე ვამბობ იმას რასაც კითხვიან რომ რამდენად არის დღეს მოსახლეობა რომ აირჩიოს ის ორგანო პირობითად თქვენ სხვა საკრებულო რომელმაც რეალურად უნდა დაამტკიცოს ის ძირითადი განვითარების გეგმები და მიმართულებები, ხო? რამდენად არის რომ აი იქ საკმარისი მათ უნდა ქონდეთ საკმარისი ჭრეტა თავისი რაიონის განვითარების. აქ შეიძლება ითქვას, რომ ზოგადად ქართულ დემოკრატიას სჭირდება მთლიანად განვითარება მთელი ქვეყნის მასშტაბით, მათ შორის ადგილობრივ დონეზე და პირველ რიგში საჭიროა პარტიული სისტემის განვითარება. თუ საქართველოში გაჩნდება ძლიერი პარტიები, მათ იქნებათ იმის რესურსი, რომ ეს დემოკრატიული პროცესი რაღაცნაირად სწორ რელსებზე გადაიყვანონ და სწორ ჩარჩოებში მოაქციონ. ანუ ამ შემთხვევაში პარტიებმა უნდა მიაწოდონ ის ძირითადი საბაზისო პროგრამები, რომლის მიხედვითაც მოსახლეობა გააკეთებს არჩევანს და ამ შემთხვევაში გაცილებით სწორად ჩამოყალიბდება ის საკრებულოს და გაცილებით კვალიფიციური კადრებითაც იქნება აღჭურვილი ადგილობრივი ხელისუფლება. ეხლა თქვენ რაღაც ძალიან საინტერესო სამოთ და ეხლა რაღაცა მართალი გითხრათ ეხლა დავიდახე არა არ ვალავ ეხლა მას მეკითხარით ხან ეს სერიოზული პრობლემა დღეს რა მდგომარეობა გვაქვს რომ პოლიტიკური პარტიები საქართველოში განვითარებული არ არის ნაციონალური მოძრაობა რომელიც შეძდილია მთლიანად სახელმწიფო აპარატთან და ამ კუთხით ბოლომდე პარტია და ამ ორგანიზაციას ვერ დავინახოთ მეორე მხრივ ოპოზიციური პარტიები არიან რომლებსაც უჭირთ ხო დღემდე ყოველ შემთხვევაში ძალიან უჭირდათ ადგილობრივ დონეზე რესურსების განვითარება და სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი იმისა რომ თუნდაც იმისა რომ საკმარისად კვალიფიციური კადრები არ მოდიოდნენ ადგილობრივ ხელისუფლებაში და ზოგადად დემოკრატიული პროცესი ვერ ყალიბდებოდა როგორც პარტიის პასუხისმგებლობას ანუ რა პარტიის პასუხისმგებლობას და ზოგადად ანუ პარტია როდესაც ჩაერთვება მთლიანად ამ პროცესში ის გაუადვილებს მოსახლეობას არჩევანის გაკეთებას გაუადვილებს მოსახლეობას სწორი არჩევანის გაკეთებას. ანუ თქვენ ამბობთ ის რაც ევროპაში გვინახავს, რომ მაგალითად შეიძლება რომელიმე მუნიციპალიტეტში იყოს ეს პარტია გამარჯვებული და მეორე მუნიციპალიტეტში იყოს ის პარტია წარმმართველი და უკვე კონკრეტული ადამიანები კი არა, ეს პარტიები ეჯიბრებოდნენ, პარტიება შეჯიბრებოდო და ამობენ რომ მე და ეს იყო საყრდენი შემდეგ პარლამენტში ბრძოლის. აი მე რა კარგად გავაკეთე. მე კარგად გავაკეთე დუშეთში, მე კარგად გავაკეთე ჩხოროწყუში, ამით ჩერთ ფოთში. ამას გულის ხო პარტიული. ეს თლიანად არა მარტო ადგილობრივ დემოკრატიას წაადგება, ანუ პარტიების ასეთი აქტიური ჩართვა პროცესში, არამედ თლიანად ქვეყნის მასშტაბით დემოკრატიის განვითარებას წაადგება კი არა, აუცილებელი არის დემოკრატიის მშენებლობისთვის ქვეყანაში პროცესის ასეთი სახით წარმართვა და პარტიების გაძლიერება. სხვანაირად დემოკრატია ვერ ჩამოვიდა. აი ხომ გუჩი რაღაც კონკრეტულზე გადავედი ბატონ დავით. ესე იგი თქვენ თვითმმართველობა და მრავალპარტიულობა არის ესე ვთქვა, ესე იგი გასაღები არის ერთი მეორისა ახლა ბიჭის ხრობები თქვა, მაგრამ ერთმანეთის გასაღებები არის. მრავალპარტიული სისტემები თქვა, პარტია რა არის? პარტია არის მოქალაქეთა გაერთიანება, მისი მიზანი არის ხელისუფლებაში მოსვლა და არა მარტო ცენტრალურ დონეზე, ადგილობრივ დონეზეც, ხო? მაგრამ ეს თვითმმართველობა ჩვენ არ უნდა გავიგოთ როგორც მარტო ადგილობრივი თვითმმართველობა. თვითმმართველობა უნდა გავიგოთ როგორც ზოგადი პრინციპი, ხო? ესე იგი გარკვეული საზოგადოება თავის თავს მართავს, რა ეს არის, ხო, თვითმმართველობა. ჩვენთან ესე იგი თვითმმართველი პარტიები, ასე ვთქვათ, პარტიული სისტემის სისუსტე რატო არის? ნუ პარტიები პრაქტიკულად პარტიები კი არ ეგუება, ჩვენ გარკვეული კლიენტელები. კლიენტელა რას ნიშნავს, რომ არის რაღაცა ჯგუფი, რა გამარტეთ თორე ახლა ეს პარტიები. კი, ასე ეს არის ადამიანების ჯგუფი, რაღაცა გარკვეული ჯგუფი, რომელიც მიზანია პოლიტიკაში მონაწილეობა და მის გარშემო შემოკრებილი, ვთქვათ, ადამიანების ერთობა, ეს არის პარტია, ხო? ვთქვათ, პარტიას რაღაც მართვის რაღაცა სისტემა, თავისი თვითმმართველობის დამყარებული სისტემა, რომ ვთქვათ, ლიდერების აღმოჩენა მოხდეს, რეკრუტირება მოხდეს ადამიანების ამ პარტიაში და პარტია განვითარდეს როგორც სისტემა. ასეთი რამე ხო არა გვაქვს, არა გვაქვს, იმიტომ თავარი მიზეზი ამისი არის, რომ სულ ერთი პარტია გქონდა და ყველა რესურსს ეს ერთი პარტია იწოვს ხოლმე. ანუ თქვენ იმას გავაგზავნებთ, თუ კაცო, მე ევროპაში ცოტა სხვა მიმართულებით ევროპაში გვინახავს ესე ყველას, ეს ჩვენ რასაც ეძახით ოპოზიცია
ოპოზიციურ პარტიას. აი ოპოზიციური პარტია, რომელიც ესე იგი, რაში გამოიყენება, თუ მართლა ოპოზიციურია, სადაც დაიჭერ უნდა ურთხა და თქვათ ესეთი და არ გააჭაჭანო, ვერ გაბედოს, ვერ ახმის ამოღება და ასე შემდეგ, ხო? ევროპაში ესე რომ ესე კლასიკურად ოპოზიციურ ფაქტორად არსებობს, იმიტომ რომ თუ მაგალითად გერმანიაში მეტნაკლებად უფრო ახლოს უყურებთ ბუნდესტაგში ესე უმაღლეს პარლამენტში პარლამენტ ჩვენი ენაზე რო ვთქვა ბუნდესტაგში თუ ერთი პარტია უპირატესობაში რომელიღაც მიწაზე შეიძლება იყოს პარტია აგეთ ჩილოეთის მიწებში ახლა უკვე მეკობრეთა პარტია მოდის არეგონოთ ახლა ყაჩაღები ჩვენ თელემაყურებელს მაგრამ ის ძალიან საინტერესო პარტია და ინტელექტუალები ეს გამოწვევა თქვიათ ეს სახელი მაგრამ ისინი მოდიან და ანუ სხვადასხვა სიტუაცია აგეთ ბალტიისპირეთშიც ესეა მერი შეიძლება იქიდან იყოს ანუ შერეულია ანუ კლასიკურად ოპოზიციური არ არის და მithomდეს არ არის ჩვენთან რო არის ხოლმე გამოთქვა ხალხი ამაყობს უკვე რომ მე ჭეშმარიტი ოპოზიციონერი ვარ აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე და გონია რომ იმიტომ პოლიტიკაში რომ უნდა შეეწიროს ამ ანუ ამას გულისხმობთ ეხლა ეს გასაგებია თვითმმართველობა მიბული პარტიულობაზე და პარტია აქედან იღებს ესე ვთქვათ სარდეს ეხლა გასაგებია კი ბატონო ესე კი სწორედ ეგ არის რომ თვითმმართველობის დაკომპლექტება პარტიულმა სისტემებმა უნდა გააკეთო ხო უნდა არსებობდეს თქვა კონკურენტული გარემო პარტიებისთვის უნდა არსებობდეს რესურსი რომ პარტიამ განვითარება შეძლოს და ადგილებზე სწორედ ეგ იქნება ეს კონკურენცია იქნება საფუძველი იმისა რომ თქვა საკრებულოში სხვადასხვა ინტერესები იქნეს ხო წამოწეული წინ არა ну ჩვენთან პრაქტიკულად ესე კი როგორ არის რომ საკრებულო ერთპარტიულია გასაგებია მაგრამ აბსოლუტურად ყველას დამოკიდებულება საზოგადოებაში არის ძალიან ცალკე რატომ იმიტომ პარტიების არ არიან ადგილზე განვითარებულები და სხვადასხვა თქვა იგივე იდეოლოგიური პარადიგმები, იგივე ინტერესები, იდეოლოგიებს თავი დავანებოთ. ხო არსებობს მეწარმეთა ინტერესი, ხო თქვა სიტყვას. რომელიც თქვა კონფლიქტშია, თქვა დაქირავებულთა ინტერესთან, არა? ესეთი აი პარტიები, რომლებიც ამ ინტერესებს გამოხატავენ და გარკვეულ პროგრამებს თავაზობენ, თავენ ამომრჩევლებს და ამომრჩევლებს სწორედ ამის მიხედვით დაორგანიზებენ. და არა ისე რომ თქვა მე კაი კაცი ვარ და ჩემი მომხრე იყავი ეს ეტაპი უნდა დამთავრდეს, ხო? და ესე კი ეს არის, სწორედ თვითმმართველობის განვითარება თავისთავად მისცემს ბიძგს პარტიების განვითარებაზე პირიქით. ბუნებრივია, რომ პარტიების განვითარება ირაკლი, მეგონი ძალიან საინტერესო საკითხი წამოჭერის შეიძლება მე არ შეიძლება ესე თქვა შეთანხმებული შევა პარტიები, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს არ არის მხოლოდ ერთი პარტიისთვის ეს საინტერესო უნდა იყოს ყველა პარტიისთვის, იმიტომ რომ ეს მოდელი, რასაც თქვენ ბრძანებთ და მე მინდა კითხვა დაგისვათ, მაგრამ ამან თქვა, ესე ვთქვა, ვფიქრობ თქვენთან ეს არის დღევანდელ ვითარებაში ვიღოთ იმისა რომ ხშირად ესე ვთქვათ ესე უდიერად მოიხსენიება პარტიებს ვფიქრობ რომ საქართველოში ნამდვილად არის 4 პარტია მაინც რომელიც ამ თვალსაზრისით საზოგადოებისთვის სასარგებლო იქნებოდა ვის მოწონს და ვის არა რომ აი ამას პარაზზე მიგვეშვა და აი აქ გამოცდილიყო ისინი ვინ როგორ ჯობია და ეხლა ეს მაინტერესებს ეს არის დიდი რეფორმა თვითმმართველობის როგორც მოუყურებ მაგრამ ხომ არ არის რაიმე საკანონმდებლო გზა ხო არ გასახებათ რომ თვითონ ეს პარტიულიზაცია, პარტიების წინწამოწევის საკითხი რომ უფრო დაჩქარდეს საკანონმდებლო დონეზე, რომ მათ მიეცეთ ეს რეალურად ეს ასპარეზი. ამას ძალიან დიდხანს შეიძლება საუბარი რესურსი არსებობს. ჩანასახში გვაქვს ჩვენ პოლიტიკური პარტიები, რომელთაც გაძლიერების შანსი აქვს, თავარია რომ გარემო უნდა შეიქმნას შესაბამისი მექანიზმი სამართლებრივი სხვაგვარი მრავალგვარი არსებობს ამ მექანიზმებს იყენებდნენ დასავლეთში იგივე მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში როდესაც დემოკრატია გარკვეულ დეფიციტებით იყო დატვირთული მექანიზმი იგივე დავიწყოთ პარტიების დაფინანსება და ანუ ამას ძალიან დიდხანს შეიძლება საუბარი თავარი რა არის რომ არსებობს რესურსი იმისა რომ რამდენიმე წელიწადშიც კი ჩვენ მივიღოთ უკვე საკმაოდ მოძლიერებული პარტიული სისტემა ქვეყანაში. ანუ დღეს თუ არა გვაქვს რეალურად ჩვენ პარტიული სისტემა ამ სიტყვის ამ ტერმინს გაწრიგალები. უკაცრავად პასუხია და ჩვენ რეკლამის სფეროც ამაზე უნდა ვისაუბროთ. ეს თუ არ მოხდა, რასაც თქვენ ბრძანეთ, ფაქტობრივად ვერც შემთხვევაში ვერ გაძლიერდება პარტიული ცხოვრება და პარტიები ვერ გაძლიერდებიან. ანუ ძალიან ბევრი მექანიზმია საუბარი, ერთი რა თქმა უნდა საარჩევნო კანონმდებლობა უნდა დაიხვეწოს თვითონ პარტიების მარეგულირებელი უშუალოდ კანონმდებლობა პარტიების კუთხით და ამ შემდეგ თავარია ჯამში კომპლექსური რეფორმა უნდა გატარდეს, რომელიც შეესაბამება გახდეს საქართველოში პარტიების რეალურ გაძლიერებას. ნუ დღეს საქართველოში პარტიული სისტემა იმიტომ არ არსებობს, რომ უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში ყველაფერი კეთდებოდა პარტიების დასასუსტებლად. ანუ ეს იყო
რეალურად შეიძლება ითქვას მიზანმიმართული პროცესი, რომელიც 90-იანი წლების დასაწყისიდან წარიმართებოდა. ანუ არათუ ხელს არ უწყობდა ხელისუფლება პარტიული სისტემის განვითარებას, პირიქით ხელს უშლიდა. იგივე მარტივი მაგალითი ავიღოთ საარჩევნო კანონმდებლობა, ხო? ეს ვადაღებული თემა, რომ 50% აირჩევა მაჟორიტარული სისტემით და 50 პროპორციული წესით. ხო, ეს არის უბრალოდ ის მექანიზმი, რომელიც ხელოვნურად ასუსტებს პარტიულ სისტემას და ცალკეულ პოლიტიკურ პარტიებს. უკრაინის მაგალითი რო ავიღოთ, იუშენკო როცა მოვიდა ხელისუფლებაში, მან აღადგინა სამართლიანი სისტემა, პროპორციულ სისტემაზე გადავიდა მაშინ უკრაინა, როგორც კი დაბრუნდა იანუკოვიჩი ხელისუფლებაში, ისევ შემოიღეს კუჩმას დროს არსებული შერეული სისტემა, ანუ 50-50-ზე დაახლოებით მაჟორიტარულ პროპორციული, ხო? ანუ ეს არის პროცესი, რომელიც აშკარად მიზანმიმართულად წარიმართება, მიზანმიმართულად ხდება პარტიების შესუსტება. ანუ სულ მცირე რო არ მოხდეს შესუსტება, უკვე ეს ავტომატურად გამოიწვევს პარტიების გაძლიერებას, მით უმეტეს თუ ჩვენ ხელოვნურად შევუწყობთ ხელს პარტიების გაძლიერებას, მაშინ ბევრად უფრო დაჩქერდება ბუნებრივია ამ სისტემის კონსოლიდაცია. ჩვენ ამიტომ დავასრულოთ დიდი მადლობა მინდა გითხრათ ორივეს და დავიცარეთ წკიდება და ჩვენს ახალგაზრდა მეგობარს მე ძალიან მიხარია რომ აი ეს უნდა გითხრათ რომ ძალიან დამარწმუნებელი იყო ჩემთვის შეიძლება ჩემი ბრალია და მე კარგად ვერ გამოვკვეთე რა იყო თემა მაგრამ ჩვენ მე მგონი რაღაცა ვცადეთ რომ წაგვევლო პრობლემისთვის წაგვევლო ხელი და დავიწყოთ ის გორგოლის გახსნა რომლის გარეშეც რასაკვირველია ვერ გავა და თვითმართველობა რო ჩვენთვის აუცილებელია რაღაცები ჩვენ და სტანდარტად მივიღოთ როგორც დემოკრატია ჰაერივით არის აუცილებელი იმიტომ რომ ევროპა ესე ვთქვათ ამას თქვილა არ აირჩევდა ეს არ იყო საჭირო ხოლო ამ ყველაფრისთვის ამ მოდელზე რო გადავიდეთ ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა მაინც ისევ მივადგებით 1 ოქტომბერს იმიტომ რომ სწორედ ამ არჩევა 1 ოქტომბერს როგორ არჩევას გააკეთებს საქართველოს და საქართველოს მოსახლეობა შეუბატონობა იქნება იმაზე დამოკიდებული როგორი თვითმართველობა გვექნება ისეთი რაც შეგვაქვს თუ წავიწყებთ იქითკენ რასაც ეს ახალგაზრდა ბატონი ბრძანებდა ბატონი ირაკლი კობახიძე ასე რომ ჩვენ შევხვდებით ხვალ დღეს ამით ვასრულებ და ჩვენ ვიცით არჩევანი როგორ უნდა გაკეთდეს ამაზე ხშირად ვსაუბრობთ არჩევანი კეთდება გულით და გონებით ეს იქნება სწორი არჩევანი და არავითარ შემთხვევაში არავის კარნახით და ძალდატანებით ჩვენ შევხვდებით ხვალ საღამოს 8 საათზე